ახარებს შენი სტუმრობა ჩვენს გადაცემაში როგორია ის მიხარდა გენი ახლა მე ყოველთვის ვარ იქ სადაც უბრალო ხალხია კომფორტულად ვარ თავს თამოყარება ელემენტარულია შენ ყოველასთან იყო უნიღაბო უშუალო ის რაც ხარ იცი და ამბიცია უნდა გქონდეს შენ როცა გამოდიხარ სცენაზე ან როცა შენ შესახებში ხარ მაგრამ იცი და რომ გამოდიხარ კულისებს აქეთ უკვე შენი ამბიცია არავის აჭირდება დიდი ბედნიერება ის რომ შენ თვითონ ამას აფიქსირებ რომ ეს ესეა და ზუსტად ისე რომ შენ იმიტომ ხარ და იმიტომ ქმნი რომ შენ ემსახურო ხალხს უბრალო ხალხს ნატრისხე სული ნატრით ამებსო ნატრისხე